ადგილობრივი გამგეობიდანაც იყვნენ, ახლა დეპუტატიც ჩამოვიდა და იმედი გვაქვს რომ გაკეთდება. მოსახლეობა და ტურისტები წყალტუბოდან ცაგერის მიმართულები დღიდან უსაფრთხოდ გადაადგილდებიან. ქუთაისი წყალტუბო ცაგერი ლენტეხის გზის 20 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია და ცაგერთან მისასვლელი 50 მეტრიანი სახი და გადასასვლელის მშენებლობა უკვე დასრულებულია. შესრულებული სამუშაოები დღეს საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრმა რამაზ ნიკოლაიშვილმა პირადად მოინახულა, სწორედ მისმა უწყებამ შეასრულა სამუშაოები. ეს სამუშაოები შესრულდა მსოფლიო ბანკის დაფინანსებით. გზის სავალ ნაწილზე დაიგო ასფალტი საფარი, მოეწყო სანიაღვრე არხები და ხელოვნური ნაგებობები. გზა, რომელიც ისტორიულად იყო დაზიანებული, ჩვენ მოგვეცა საშუალება და მის დიდ ნაწილს დღეს ვხსნით. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ამ გზის მშენებლობა მოგვეცა საშუალება ზის გასწვრივ ცაგერის მიმართულებით აღუშენებინა ორი ქარხანა, ეს არის ერთი ბეტონის ემულსიის ქარხანა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასფალტის ქარხნის გამონტაჟება, რამაც თავისთავად ზიდვის მანძილი შეამცირა და გააიაფა პროდუქცია. თუ მინდა გითხრათ, რომ უამრავი ადგილობრივი დასაქმდა ამაზე და დაახლოებით ორი წლის განმავლობაში სტაბილური სამუშაო ადგილები შექმნით. ძალიან გვიჭირდა მოსვლა წყალდებასა და ლენტეხის მიმართულებით და უკვე დაიგო შესანიშნავი გზა, დაიგო თან, დაიგო მოკლეს ვადაში და პლუს ამას დაიგო ხარისხიანად. დასაქმებული იყო ჩვენი სოფლიდან რამოდენიმე ცხოვრები და ამ ადამიანებს გაუხსნათ შემოსავლის წყარო.